ისევე როგორც ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც ფართო განშისაგან იხდება ხოლმე, მოიცავს ორ, ასე ვთქვათ, პოლუს. მოთხოვნით ნამდვილს ან მას აქვს თავის დადებითი და უარყოფითი მხარეები. თავისთავად ვიზა ლიბერალიზაცია ნიშნავს მეტ თავისუფლებას საზოგადოების და აი ამ გლობალიზაციის ფონზე, როდესაც ჩვენ ავიკრებით სამყაროს სრულუფლებიან ოჯახის წევრად, რა თქმა უნდა, ამას აქვს ძალიან პოზიტიური შედეგი იმისათვის, რომ ადამიანებმა უფრო მეტად გააფართოვონ თავიანთი გეოგრაფიული საზღვრები და მეტი თავისუფლება იყოს როგორც საქმიანი, ასევე არასაქმიანი ვიზიტებისათვის. ხოლო რაც შეეხება ამ უარყოფით მხარეებს, ისეთი პატარა და მცირერიცხოვანი ერებისათვის და სახელმწიფოსათვის, როგორც საქართველოა, ეს რაღაც გარკვეული საფრთხის მომცველი, რა თქმა უნდა, რაღაც პროცენტული თვალსაზრისით არის, იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში არც თუ ისე სახარბიელო სოციალური ფონია, ძალიან დიდი ხიბლია იმაში, რომ ეძიო შენ უკეთესი პერსპექტივა შენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ, რაც რა თქმა უნდა უარყოფითად იმოქმედებს როგორც დემოგრაფიულ საერთო სურათზე, ასევე ზოგადად ნიჭიერი კადრების, ტვინების, საუკეთესო იდეების და ახალგაზრდებისთვის განსაკუთრებით. ეს ძალიან დიდი ხიბლის შემცველია. ფიქრობ, რომ ოქროს შვალედი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის ის ბეწვის ხიდი, რომელსაც უნდა გაიაროს ჩვენ საზოგადოებამ და უნდა ჩააბაროს ელემენტარულად ეს გამოცდა.